24 თებერვალს თბილისში კიკბოქსინგის საერთაშორისო ტურნირი გაიმართა, რომელშიც ბორჯომის სასპორტო სკოლის კიკბოქსინგის სექციის სპორტსმენებმა წარმატებულად იასპარეზეს. ტურნირზე ბორჯომიდან 10 სპორტსმენი წარსდგა, აქედან 8 სპორტსმენმა საპრიზო ადგილი დაიკავა. ნიკოლოზ გოგოლაძე და თეონად ვალი საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებულები გახდნენ. გამარჯვება ორმა მოიპოვა, 3 მეორე ადგილი ავიღეთ და 3 მესამე ადგილი. ისე რომ 8 სპორტსმენი ყავს ჩემპიონი და პრიზიორი. სამომავლო გეგმები ვემზადებით, ახლა ტარდება უშუში საერთაშორისო ტურნირი, ასევე და კიკბოქსინგში გამართება ძველი სპორტსმენების ადმი მიძღვნილი სოვნის არა, ცოცხლები არიან ისიც, ერთად იწყებს დაყვოთ მიძღვნილი ტურნირი ქალაქ ზესტაფონში. ეს ორი ტურნირი ამ წუთში დაგეგმეთ. ტურნირზე ქართულ სპორტსმენებთან ერთად სომეხმა და აზერბაიჯანელმა სპორტსმენებმა ასპარეზეს. თეონა დვალმა ბრძოლა ნოკაუტით დაასრულა. რაც შეეხება ნიკოლოზ გოგოლაძეს, მას 3 ორთა ბრძოლა გამართა და გამარჯვება დამსახურებულად მოიპოვა. რთული მოწინააღმდეგე არ იყო, არც გამჭირვებია. რა ვიცი, გახარებული კი პირველი შეჯიბრი იყო და პირველივე წარმატებით დაამთავრე. გავედი 50 კატეგორიაში, საკმაოდ ძლიერი მოწინააღმდეგეები შეხვდა, გავიმარჯვე საგუნძელო და გავედი პირველად. ეს იყო რა ვიცი, ძალიან კარგი სიყარული.